ერთ-ერთი ლიდერი ნიკა საღოუმშვიდობისა. ნიკა, მოგესალმებით. მოგესალმებით, მადლობა. მოწვე. რაღაც ისე ტრიბუნასთან დგავარ, ასე მგონია ლექსი უნდა ვთქვა. ნოდარ მელაძის ტრიბუნასთან თუ დგახარ, წინ გაქვს, ესე იგი, ყველაფერი შეიძლება ტელევიზიაში რაღაც აგამოძიებო ტიპის გადაცემის სამყვანადაც მოგვეწონს. დეპუტატი, მაინც არ ხარ ნიკა და შესაძლოა ტელევიზიაში რაღაც გზა გაიკვალო. მაგრამ მოდი პირველი კითხვა მაინც